აბა ნახოთ აქ რა ხდება მეკობრებო. ესე დავდგი ადუღებული წყალი და იხაშება პიგმენტი. თან ძალიან გემრიელი ეს პიგმენტი მეკობრებო, უგემრიელიცი. ხოთ აი აქ კიდევ ნახოთ აბა რები ვიყიდე, ნახეთ როგორი საზამთროა. ფრესკოში ვიყიდე. საზამთრო ქართული. 70 თეთრი, 69 თეთრი ღირდა და 5 ლარის არის ეს საზამთრო. იმედია რომ გემრიელი იქნება. და ახლა ნახოთ აი ამ პარკში რეები. ნახეთ როგორი ზეთი ვიყიდე. ზეთი მავიწყდებოდა, ზეთის ყიდვა და კიდე კაი რომ გამოვდიოდი რაღაცა ზეთი ელაგეცი აქციაში და იყო ეს კოპოლივა. კოპოლივას ზეთის ღილიც აქვს, ხო? აი ზეთი. ნარი ყველი ვიყიდე. ხო, ახლა ერთი წუთი. აი, აქეთ ვიყიდე ესეთი არაჟანი, ესეთი არაჟანი გონი არც ერთხელ არ მეყიდია. ყოველი დღე ჯანსაღი განწყობით. და ნახოთ როგორი იქნება. იმედია რომ გემრიელი იქნება. და აი, თევზი მომეწონა, რომ დავინახე ძალიან და აი ეს ვიყიდე. ანუ ამას მე მოვხაშავ. ხო, ჩემო მეუკრო მე ესე თქვა მოხაშული უფრო გემრიელიაო. ჩვენ საფინანსო საიდუმლო იყოს, ხო? აი ესე ამას ხვალ მოხაშავ. კარტ მოხაშულ კარტოფილთან ერთად. აი ესე გადავწყვიტე. აი ესეთი ლორი მომეციგა. ესეთი ლორი, ეს არის ჩემე უგლის არჩეული. მე ესეთები არ მიყვარს. მე როგორიც მიყვარს დღეს ვიყიდე. მომეცივა ჩვენო ეგენიც. ეგეც ვა ჩვენ და მოვჭრათ. აი ესეთი მიყვარს დღეს ვიყიდე ეს ჩვენი უკის მაღაზიაში და ამას უფრო ხოლმე და აი ძალიან გემრიელია შემწვარი. აჰა. კიდე რა ვიყიდეთ? აა აი ესენი ვიყიდე დილას ყავისთვის. ნახეთ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გემრიელი იქნება. სურათს თუ დავუჯერებ, გემრიელი უნდა იყოს. მე არ დამისინჯია ეს გემრიელი. აი ესეთი აირანი. აი ესეთი. და აი აქ ვიყიდეთ მოცვი. ეს ახლა როგორ გავხსნა მე? აი ესეთი, მოდი გავხსნი აბა. ესე გავხსენი ესეც, აი ნახეთ როგორი მოცვია. აი ესეთია. სხვათა შორის ამაში შეიძლება რომ გარეცხო, იმიტომ რომ ქვევით ნასვრეტები აქვს და როგორც საწური ესეთია. კიდევ ვიყიდეთ. კიდევ ვიყიდეთ აი ეს მესამე. და მანდ რატო შეხოდი რა გინდოდა? არ შეიძლება ავტორიზაციის გამო. აი. მოკლედ აი აქ ვიყიდე კლია, ვინახეთ როგორია. და ეხა მოვიღებ ამებს. მოკლედ გავხსენი რომ უფრო ადვილია ხოლმე ეს. აი ესეთი ატამი ვიყიდეთ, ვაშლა ტამა. კლიავი და აი ეს რა ქვია მას მანგო. ავოკადოს ყიდვაც გვინდოდა, მაგრამ ავოკადოს არავინ არ უჭამთდა. ამთან დღეს იყო სხვანაირი ავოკადო, ესეთი პრიალა. ხა მე რაც მაქვს მაცივაშიც არის ხაოიანი რაღაცნაირი ესეთი და იქ იყო რაღაცა პრია პატარები იყო უფრო და პრიალაზე და პერით იყო. არ ვიცი რა ღირდა ეს ცალობით იყო ეს თუ წონით? ცალობით. და რა ღირდა ერთი ცალი? აი აქ ეწერება ერთი ცალი. 4 და 40. იქიდან აუწია მეორე პულტიდან. აქედან? აი პატარიდან. 9 და 80-ის იყო. 2 ცალი. აი. ესე გამოიყურება ჩემი. დღევანდელი, არა დღევანდელი, არა დღეს კიდე ვიყავი მაღაზიაში, მაგრამ ისინი უკვე ამოვალაგე და შევინახე რა გადამიღია. დღევანდელი კი რა ღამის ისინი თან ახლა. მე ხო ბაზარში ვერ დავდივარ, იშვიათად რომ მომიხერხდეს და მაღაზიაში არ არის ხოლმე ხილის დიდი აჩვანი, მითუმეტეს ღამე. მაგრამ ხვალი არის ფერისცვალება, ხვალი კი რა უკვე დღეს არის ფერისცვალება და აი ეს ხილი აუცილებელი იყო. სიმინდიც მინდა, მაგრამ სიმინდი არ მომე 1-2 ცალი იდო იქ და არ ვარგოდა. აი ეს
ამასობაში ეს ჩემი პირმენიც მოიხარშა, ჩემი არ არის უფრო სწორედ, ჩემი მეუღლესაც მოხარშა, იმიტომ რომ ჩვენ მე ავჭამ. ახარი შიგნით კარაქი ან კარაქი უკვე დადანებოდა და არაჟანი. ესე კემრიელა და მათი სამხსრელად გამოიყურება მე მოხოკნა. აი ესე. Და მინდა ბარემ აქვე გაჩვენოთ ჩემი ახალი კონტეინერები, რომელიც ძალიან ძალიან მომწონს და ჩემმა მიყიდა და გუშინ მომიტანა, ნახეთ. ესეთი უფრო დიდია, ონლაინ შეიძინეთ. სახში რომ მიუტანეს, აღმოჩინა რომ პატარები იყო, მაგრამ მე მაინც მომწონს, კაი ზომის არის, ნახეთ. აი სუფრის გაწყობაშიც მომეხმარება და კიდე ესენი გამომადგება იმ მაცივარში, ხო, ყველაფერი საერთოდ უნდა შეინახო, რომ ერთმანეთზე სუნი არ გადავიდეს და ესეთი პატარა-პატარა რაღაცეებით, აი ძალიანი ნაკრები არის, თავს ხუთი და მე ხუთიდან უკვე ამოვიღე და მოკლედ მე ესენი უკვე გავურეცხე. და მოყვება ყოველს თავისი თავსახური მოყვება და არის ძალიან მსუბუქები. აი ესე. ახალი ლამაზი შენაძენები მაქვს, რომელიც ძალიან ძალიან მომწონს. თან ერთმანეთში რო ჩადებ, ძალიან პატარა ადგილი. კი ფიქრობდი ხო საჩვენახოთ, მაგრამ იმენად პატარა ადგილს იკავებს, რომ შენახვის პრობლემა აღარ არის. აი ნახეთ როგორ გამოიყურება, ამაში უკვე არის ხუთივე. და ესე თავის თავსახურებიანად აი ნახეთ ესეთ პატარა ადგილს წამართმევს. აი მეგობრებო, გავრეცხე ჩემი ხილი ესე და ასორტიც გავაკეთე უკვე, ნახეთ რა ლამაზია. ეხლა ეს უკვე დაიწერა და ამას გადავიჭა ზუსტადაც რომ იმ შუშის ერთ-ერთ კონტეინერში, რომელსაც ზომა შეეფარდება. იმედი კი ნუს ხარ დამბლოკავს ვიდეოს, რომელსაც ზომა შეეფარდება, თავს დავახურებ და შევდგავ. ნუ ამას ეგრევე შევდებ. და ესეთი იქნება ჩვენი გემრიელი. არა, მე ხელსაც არ შევჭამ, აი. ნახეთ რა გემრიელობა. აქ არის აი მას რა ქვია? ვაშლატამა, ორნაირი ქრიავი, ატამი და მანგო და მოცვი. მეგობრებო, მინდა ყოველს მოგილოცოთ ფერისცვალება. მინდა ყოველ სიკეთისკენ, სიხარულისკენ და ბედნიერებისკენ ვიცოლოთ ფერი, ყველაფერი კარგი და საუკეთესოდ დაგვბედებოდეს დღევანდელ ისეთ ლამაზ დღეს. და გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. რა ვიცი, ძალიან მეყვარხართ და ყოველთვის სიხარულით ვიღებ ხოლმე თქვენთვის ვიდეოებს. ეხლა არის ძალიან ძალიან გვიანი, უკვე ჩვენ კინოსაც უყურეთ. მანამდე კი ნახეთ რა საქმიანობებიც მქონდა და უკვე ისეთი გვიანია, რომ ძილის გარდა სხვა აღარაფერი აღარ გვინდა. ეხლა დაგემშვიდობებით უკვე ყველას. რაღაცაა ეს ბოლო პერიოდი. ესე იგი პერიოდულად ვიკარგებოდი ხოლმე, ვერ ვახერხებდი ხოლმე ყოველდღიურად ვიდეოების დადებას, როგორც რა ვიცი, მეყვარს ხოლმე. ზოგჯერ ყოველდღებდებ, ზოგჯერ უმეტესად ყოველდღებდებ ხოლმე, უმეტესად ვდებ ხოლმე, აი რომ ეცინება ფოქსობთ უკვაძრებსაც აღარ უყრი თავს. მოკლედ ყოველდღევდებ ხოლმე ვიდეოს, დღეში ერთხელ მაინც, თითქმის ყოველდღე. და არის ხოლმე ისეთი დღეები, როცა ვდებ ხოლმე 2-3 ვიდეოსაც, აი მაგის თქმა მინდოდა და ეს ნახევრად მძინარე ძლიეს მოვაბი ამის თქმას თავი. ეხა კონდიციონერი გამორთე და გავაღე ფანჯარა. ვიფიქრე თუ უფრო ესეთი გრილი ჰაერი შემომირჩევნია, რომ ღია ფანჯარა იყოს, ვიდრე კონდიციონერი, მაგრამ რანგანი რომ მომიწოს ისე დაკეტო და კონდიციონერის ჩართვა. იმიტომ რომ ვერაფერი სიგრილე ვერ შემოდის მე მგონი. არა და ფანჯიდა რო გრილი სიო შემოდის ხოლმე, ეგ ყველაფერს მირჩევნია, მაგრამ ნუ ჯერ რა ვიცი, არ არის ეგრე აგრილებული, მაგრამ ფერისცვალების მე საერთაშორის ამინდით სხვა ფერს იცვლის ხოლმე. რაღაცა ხილი რაც ვიყიდე ხვალ გასასვლელი ვარ ის თოინჩი და იქით რა წამოვალ, მინდა რომ იქნებ სიმინდით ვიყიდო. და ხილი რა ვიცი, თუ რამე კიდე ისეთ მომეწონა, რომელიც გემრიელად გამოიყურება, ისიც წამოვაყალო. ყურძენი ეზოში მაქვს და ხვალ გაჩვენებთ უკვე როგორ. ესე იგი აი თვალსა და ხელშუა დამწიფდა.
დამწიფდა ქვია ყუთანს. ანუ მაი თუ რამდენიმე დღის წინ კიდე წვანე, აი ზღვიდან რა ჩამოვიდი, წუმწვანე იყო. და ესე ყველა დღესო გამოვდიოდი ცოცოტა ფერსიცვლიდა და ეხა იხვალე გაჩვენებთ ვეცდებიო გადავიღო. თუ არ დამოვიწყდა. გაჩვენებთ როგორ იცვალა ფერი. ყურძენმა და გამოქვდა. შევა ხა მთლად იმ იმაზე არ არის რომ უკვე დავკვეფოთ და ჩამოთ, მაგრამ უკვე ასე თუ ისე გასინჯვა შეიძლება. სხვათა შორის ძალიან გემრიელი ყურძენია ეს ჩვენ სეზონში რომელიც არის. და ეს ყურძენი ძალიან მიყვარს, მაგრამ კიდე ძალიან ძალიან მიყვარს აი კახური ვენახის ყურძენი რომელიც არის, აი ეგ ოქროსფერი ქარვის ფერები რო ახალმე. აი მაგ ყურძენზე რა ვიცი ძალიან მიყვარს, თქვა მეკეტებ ახალმე. ესენი არის მსხვილი ყურძენი, როგორ თითა და მეორე რო ალადასტური, ეგ არ არის, რაღაცა კიდე სხვა ჯიშია, რომელიც არის მართლა მართლა ძალიან გემრიელი. ხოდა იქნებ ხვალ გადავიღო. აი თუნდაც ის თვენჩი წასვლამდე რო გავალგარეთ გადავიღო. ნახოთ, შეიძლება დამავიწყდეს ან ვერ მომიხერხდეს, მაგრამ ნუ მინდა რომ გაჩვენოთ, ერთხმა ის ხო გაჩვენოთ. აი ესეთი ამბები მაქვს. და თუ ახალი ამბებიც მექნება, იმასაც გეტყვით შემდეგ ვიდეოში. ეხლა დაგემშვიდობებით ყველას. ძალიან ძალიან მიყვარხართ. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ რენგობრებოდა. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომ. დავეცდები რომ მომავალ ვიდეოც იყოს ძალიან მალე და ხვალეც. უკვე ხვალე რა უკვე თენდება, 3 საათი კი იქნება მეგობრებოდა. ამ ვიდეოს ახლა გავაკეთებ, იმიტომ რომ ნახევარზე მეტი გაკეთებული მაქვს და ამასაც მივუმატებ და ხალავტვირთა თქვენ რომ ახოთ უკვე ის დღე იქნება, დღევანდელი დღე იქნება, მაგრამ უკვე გათენებული. კარგი თავა დროებით, საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით.